მშვიდობა, მეგობრებო, ამ შუა ღამისას ყველას. ესე იგი, ესე იგი, მოკლედ გავდა. გავწეთ ეს კარი. ფეხბურთში მოვიგეთ, გილოცავთ, თურმე მოვიგეთ, არც უყურებ ახლა ფეხბურთს, მე საერთოდ თვალს არ ვადევნებ ხოლმე რა, ის საერთოდ ფეხბურთი არის უკანასკნელი აზარტული სპორტი, რომელსაც ვუყურებ ხოლმე. მაგრამ გილოცავთ, ნუ მოვიგეთ ქართველებმა, რაღაც ძალიან მაგარი იყო, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ერთი საათია ვერ დაწყნარდა ეს სიგნალები და ასე შემდეგ. ეხა ვიღაცები გამომიხტნენ და მეუბნებიან, რომ რა დაიბოღმე, რა დავიბოღმე, კარგად ცხონებულო ვიღაცა ხარ, მანდ ცხონებული ხარ თუ ვინც ხარ, ჩემთვის უკვე ესეთი ადამიანები, რომლებიც ამ კომენტარს აკეთებენ, რომლებიც თითქოს და ესე იგი ფეხბურთი რომ მოვიგეთ, ჩვენ მოვიგეთ დიდგორის ომი, დიდგორის ბრძოლა, ხახო რა გიკვირთ, ან რა იყო ესეთი ერთი საათი ვერ დაუკდა ხალხი რა, გასაგებია გაგიხარდათ, გასაგებია ფეხბურთი მოვიგე, ჰა კიდე ფეხბურთი მოვიგეთ, დიდი ხო არაფერი არ მოხდა. ანუ ჩემთვის ეს როგორი რაღაცა იცი, რომ ფეხბურთი მოვიგეთ და ახლა დავიწყოთ ერთ საათიანი სიგნალები და ვეღარ დავწყნარდეთ და ფეიერვერკები და რაღაცა ესეთები და კი, მაგრამ გამოგიგეთ რა მოვიგეთ ესეთი, ანუ რა კარგი რა მოხდა, ანუ კარგი კი არა და საინტერესო რა მოხდა, რამე მოგვემატება ახლა ამით? გითხრათ რა, ეს არის ძალიან დიდი მსოფლიო მასშტაბის მაფია, რომელიც ქვია ფეხბურთი და ფეხბურთის აზარტულ თამაშებში ადამიანებს რომ ითრევენ, ახლა მსოფლიო მასშტაბით რომ ტარდება გაყიდული თამაშები, ჯერ ერთი ყველა თამაში გაყიდულია და ყველა ნაყიდია და არც ერთი არ არის, ანუ გეგონებათ რომ ეს თამაშები არის მართლა აუთენტური და მართლაც ბუნებრივი. არც ერთი თამაში არ არის ბუნებრივი, ყველა არის გაყიდული, დაგეგმილი და ყველა მიცის გეგმა რა უნდა შესრულდეს. ესე ჩემგან რო იცოდეთ რა, საკმარისად ვადებდნენ მაგას ყურს გერმანიაში, როცა ვიყავი. ხო, ვიმიდა ისინი რომ იმართებოდა, ნუ რაღაცა სიგიჟეებია, მოკლედ მეგობრებო, ვინც ამ აზარტული თამაშებით ხართ გატაცებული, მესმის თქვენი. ეს არის ერთგვარი ადამიანების ყურადღების მიქცევა, ადამიანების დამონება, დამორჩილება, როგორც ასევე რელიგია, ისევე აზარტული თამაშები და ასე შემდეგ. ამით ადამიანებს ამონებენ, აშტერებენ და ადებილებენ, ჩემი აზრით, მხოლოდ და მხოლოდ ფულის მახია და მეტი არაფერი. ეხლა იმედია გამიგებთ, გაიგებთ ამ ჩემს მოსაზრებას და თუ რატომ გამოვთქვა ასეთ უაზრო, ერთი საათი შეიძლება გიხაროდეს ადამიანს, დიდგორის ომის დროს არ ყოფილა ესეთი აჟიოტაჟი, რაც ეხლა არის და მე რამ აღიზიანებს, იცი? ქართველები როცა საჭირო მაშინ არ დგებიან ერთად და რაღაცა გაკუება ფეხბურთის მოგების დროს ჭკუაზე არ არიან, ესე იგი ძალიან მაგრად ქონიათ ხოლმე, თუ შეძლებია თურმე ერთად დგომა რა. მე მიხარია, მე რა უნდა მიხაროდეს ახლა, მიხარია რომ საქართველო მოიგო, მაგრამ ეს ხო გეუბნებით რომ ყველა არის დაგეგმილი თამაში და გამეხარება თუ არ იქნება დაგეგმილი თამაშები, რომელ გეგმაშიც ეწერება ამა და ამ წელს მოიგებს საქართველო ამა და ამდენი გოლით და ასე შემდეგ. ხო და ეხლა ძალიან მე მესმის რომ საქართველო წინ ვერ მიდის, იმიტომ რომ ამდენი დამოკიდებული ადამიანი ყავს თურმე რა. წარმოიდგინე ხა ფეხბურთის გამო რა მხლ ამბავს ატეხავს ადამიანი, ხო, მთელი თბილისი ფეხბურთის გამო მხოლოდ, ხო? მე იქ ვეღარაფერს ვურხედავ ნათელ წერტილს, რომ ადამიანმა კიდევ რაღაცა ხმა გამოიღოს, ფხა გამოიღოს. არა მეგობრებო რა, აშკარაა უკვე რომ აზრი არა აქვს ამ ადამიანებთან საუბარს. ესენი ეს ადამიანები არიან დამონებული, რომელსაც გონიათ რომ რაღაცა მოიგეს, ფეხბურთში მოიგეს და ფეხბურთი არის ქრისტიანული და ქრისტ წმინ ვიღასამ დაწერა წმინდანები ითამაშებენ ფეხბურთსო, უთქავს ვიღასას.
კარგით რა ხახო რა. რა ილუზიებში ცხოვრობ, როგორ მაგარ ილუზიებში გაცხოვრებენ. დღეს უყურებ კინოში Dunes თუ იცით რა, ძალიან მაგარი ფილმია, სხვათაშორის მეორე ნაწილი იყო და პირდაპირ გეუბნება ეს ფილმი თუ სად ვართ, სადა ბანაობთ საერთოდ რა. რამდენიმე ჩვენს უკან ისხდნენ ორი სამი ორნი და ვერ გაიგეს ამ ფილმის ვერაფერი, ვერ გაიგეს, ადგნენ და წავიდნენ. იმიტომ ვერაფერი ვერ გაიგეს, მეგობრებო, რომ ჩახედული არ არიან დღესდღეობით რაც ხდება მსოფლიო მასშტაბით. ეს ფილმი დიუნ ხო, რასაც პლანეტების მასშტაბით გაწოდის ინფორმაციას, ის ხდება მსოფლიო მასშტაბით და მსოფლიო მასშტაბით რაც ხდება არის სწორედ ისედაც გავიგეთ დღეს. ესე იგი, რაღაცა ფეხბურთის გამო რომ ფეხბურში მოვიგეთ, ერთი საათი ვერ დავწყნარდით, საათ ნახევარი ვერ დავწყნარდით და ეს ერთგვარი მესიჯია იმის, რომ ქართველები უკვე დაპყრობილი ხართ. დაპყრობილი ხართ. ერთი პატარა ის გჭირდებათ, რაღაცა ესეთი ილუზიური წვეთი რომ ჩაგაწვეთონ და მთელ ენერგიას იქ დაგახარჯივნებენ და რასიჩი საჭიროა რომ ენერგიას ხარჯავ და იმას აღარ გამოიყენებ და ვეღარ გამოიყენებ. ამიტომ მეგობრებო, მე კი არ შემშულდა, ჯერ ერთიც რისი უნდა შემშულდეს რომ ფეხბურთში მოვიგეთ, რისი ფეხბურთელი ვარ და მომიგეთ რამეში, თუ რა უაზრო კომენტარებს წერთ, ერთი მაინტერესებს რა. და მეორე ის რომ გეტყვით რა, ყველა თქვენგანი რომელიც დღეს ერთი საათი ენერგიას ხარჯავდით, პირდაპირ წაგლეჯილი ენერგია, რომელიც ის არასდროს აღარ გამოგადგებათ თქვენი სამშობლოს დაცვისთვის. თქვენ გონიათ რომ გაგიხარდათ ფეხბურთის მოგების გამო და თქვენ ეს ენერგია პირდაპირ მიაფლანგეთ ხო აი ამ სიტუაციაში, რომ ჩვენ მოვიგეთ ფეხბურთი, იუჰუ და რაღაცა ერთი საათი სიგნალები და ამას აკეთებენ დახამებული ხალხი. თქვენი სულიერება დღეს გამოჩნდა რა, ვინც ხართ და როგორც ხართ. თქვენი სულიერება არის დაყვანილი ფეხბურთის დონეზე, აზარტული თამაშების დონეზე. თქვენ მეტი ვერაფერი ვეღარ, მეც ვერაფერს ვეღარ შეძლებთ ხალხო. თქვენ ვერც სამაჩაბლოს დაბრუნებას შეძლებთ, ვერც აფხაზეთის დაბრუნებას შეძლებთ, ვერც საქართველოს გამთლიანებას შეძლებთ. თქვენ შეძლებთ ერთადერთ რამეს, ფეხბურთში მოვიგეთ. იუჰუ, მათე ამბობს, შენ ქართველი არ ხარ, მართალი ხარ თამარ. რიმა ამბობს, მათე, მე თუ ქართველი არ ვარ, მაშინ შენ ხარ ქართველი. მათე, ადე ბიჭო, მე მათე გოგო ვარ, მათე გოგო, რომელიც გეუბნები სიმართლეს და გეუბნება რომ საქართველოს ვერაფერი ვეღარ გააერთიანებს. შო, ჩვენ ვართ დაყვანილი ფეხბურთის დონეზე, მეტი არაფერი არ, მეტი ვერაფერი ვერ დავინახე მე ამ საქართველოში რა. აი დაგიყვანეს საქართველო, ქართველი მოსახლეობა არის დაყვანილი ფეხბურთის დონეზე, რომ აი ერთადერთი ეგახარებს და ეგაძლევს იმის უნარს, რომ ერთი საათი სიგნალს აჭიროს ხელი რა. და ის რომ პატრიარქი თავზე გაჯავთ, მთელი სახელმწიფო თავზე გაჯავთ და ამაზე ხმას არ იღებთ, კი ბატონო, გიხაროდეთ ფეხბურთის გამარჯვება. საცხოვრებ, მოდი მიდი მომივარდი სახლში, დიდი ღომში ვარ ეხლა ამ წუთში, მათე ბიჭო, მიდი მიდი გელადები, აბა ერთი მომივარდი სახლში, ამომინგრია ქაურობა, თავყვა დამინგრია ფეხბურთის გამო. საცხოვრებ, საქართველოში ცხოვრობ, დიდი ღომში, მესამე მიკრორაიონში, მესამე კორპუსში, მესამე სადარბაზოში, გინდა მოხვიდე? მიდი აბა, მოდი აბა. აი ესეთ დონეზე დაგიყვანეს თქვენ მეგობრებო. გერმანიაში ვერ ვიტანდი ხოლმე, რო აყვირდებოდნენ იქ, ერთი ამბავი ქონდათ, ნუ თურქებს ხო საერთოდ ჭკუაზე არ იყვნენ, მანქარებიდან დროშას გამოფენდნენ ხოლმე, რო გაიმარჯვებდნენ მსოფლიო შეჯიბრებებს, ვემის შეჯიბრებებში, არ ვიცი რა ქვია ქართულად ხო. და თქვენ ეხლა აგერ გამოჩდით ვინც ხართ და რა სულიერებაც გაქვთ გამოჩნდა. ზოგიერთ ადამიანს გონია რომ აზარტული თამაშები ქრისტიანულია, რა ვიცი, ამას გასწავლიან მღვდლები.
ამას გასწავლიან ხვლები, რომ აზარტული თამაშები ქრისტიანობა მე აღსარებაში აბარებ, ხო, აზარტული თამაში. ფეხბურთი და კოკაკოლა არის ორი რამ, რასაც ვერ ვიტან. და რატო გეტყვით რა? ფეხბურთი ფსიქიკურად ანადგურებს ადამიანებს, ხდის დამოკიდებულს და ამაზე დამოკიდებული არის კაცობრიობის 1/13, რომელიც აბსოლუტურად დამოკიდებულია და ფულზე თამაშობს. და მეორე კოკაკოლა, რომელიც დაშვებული ნარკოტიკია და გისპობს მთლიანად ჯანმრთელობას, მაგრამ დაშვებული ნარკოტიკია. ბავშვებისთვის სასტიკად აკრძალულია, იმიტომ რომ კუჩს ულპობს ბავშვებს და ამით არაერთი ბავშვი არის გარდაცვლილი და ფეხბურთი კიდე არის აბსოლუტურად სატანური თამაში, აზარტული თამაში, რომელიც არის სატანის მსახურება. და ვისაც ქრისტიანული გონიათ, კიდე გეტყვით რა, გეგონოთ. ანუ გეგონოთ, არ არის, მაგრამ გეგონოთ. სრული სიმართლეა, ნეტა შენს ავით აზროვნებდეს უმეტესობა ენერგიებისაგან გამოწვეს და ვერც კი ხვდებიან, ხო? ნუ ეხლა ეს ფსიქოლოგიაში ჩახედულ ადამიანებს ესმით, რაც ხდება დღესდღეობით, აი ამ სიტუაციით და ვისაც არ ესმის და ვისაც დაყვანილია უკვე, ვინც უკვე დაყვანილია მაგდონემდე, აი მათესავით და კიდე სხვასავით, აი მათეც მიხვდა უკვე სხვა ადამიანებისავით, გონიათ რომ ეხლა მე გაბოროტებული ვარ და სინამდვილეში გაბოროტებული კი არ ვარ, გეუბნებით სიმართლეს. რისთვის არის ფეხბურთი გამოგონებული? იმისთვის, რომ ადამიანებს ნერვები უშხამონ. მილიონობით ადამიანი არის ჩათრეული ამ სპორტში და ამ სპორტს უკეთდება ძალიან დიდი რეკლამა. ამხელა რეკლამა რო უკეთდებოდეს იმას, რომ ადამიანებს დავეხმაროთ, გაჭირებული ბავშვები არიან, იმათ დავეხმაროთ, ასე შემდეგ, დედამიწა იქნებოდა კარგად და მეც 1 საათი დავაჭერდი მერე სიგნალს და ვიზეიმებდი ამას. მაგრამ ადამიანები, რომელსაც გონიათ, რომ საქართველომ გაიმარჯვა და აბა ჰერიღა, ეხლა ჩვენ ვიცით და ეხლა იქნება გამარჯვება, მე უბრალოდ გული მტკივა ამაზე, რომ მარტო ეგუხარიათ ქართველებს, მარტო ეგახარებთ და მარტო ეგაძლევთ 1 საათიან უნარს, რომ დააჭირონ სიგნალს. მღდელი მღდელთან და შენი შვილი ილია მეორის მონათლულია და კიდევ ჩვენ გვლანძღა. ხო, და ილია მეორის მონათლული რომ არის ურემი რო გადატრიალდება, გზაც მერე გამოჩდება, ხო არის ეგ ნათქვამი? ტყუილი არ არის ეგ. როდესაც ურემი გადატრიალდა, მერე დავინახე ვინ არიან ეგენი, მერე რო დაიწყებს თავიანთი ნათლულით ვაჭრობა და რო დაიწყეს 1000 სიბინძურე, აი მერე გამოჩნდა, თორე მე რო არ მომენათლინებინა ჩემი შვილი ილიასთვის, ვერ გავიგებდი ვინ იყვნენ ეგენი და მეგონებოდა თქვენსავით ძალიან მაგარი ტიპი, ხო, წმინდანი და უწმინდეს და უნეთარეზი მეგონებოდა ეგ მიღრძოებული კაცი. გათხოვილი ვარ და სამი შვილი მყავს. მესამე შვილი მოვანათლინე ანტიქრისტე ილია მეორეს, რომელიც ანტიქრისტია და არ ვიცოდი რომ მართლა ანტიქრისტია. ხო, და ასე რომ მეგობრებო, თქვენ გიხაროდეთ, მაგრამ მე ის გამიხარდება საქართველოსთვის, მართლა კარგისთვის რო ვიზეიმებს და არა ესეთი სულელური თამაშებისთვის, დავხარჯავთ, მივაფლანგავთ ამხელა ენერგიას. გინდათ გითხრათ, თქვენმა უწმინდესმა და უნეტარესმა ადამიანი, რომელმაც სვეტიცხოველში ქუდი ჩამოხსნა ჯვარს, რომელიც სატანის მნიშვნელობისა ის ქუდი, საგიჟეთში ამოალყო. ეს ვიდეო დავდეთ ჩვენ 20000 ადამიანმა ნახა და 1 ადამიანი არ გამოცხადა და იმისათვის, რომ სიმართლე დაეცვა და აგერ ფეხბურთისთვის 1000ობით ადამიანი გაერთიან და ეს მირებს გულს. ხვდებით რა შეასაქმე? კაცობრიობა იქამდე დაიყვანეს, რომ კარგი რაღაც გონია ფეხბურთში მოგება და როცა სამართალი იჩაგრება ამ ქვეყანაში და როცა უსამართლოდ სვავენ ციხეში ან საგიჟეთში ხალხს, იმაზე ხმას არავინ არიღებს. აი ეს მირებს მეგობრებო გულს, მეტი კი არაფერი. ფეხბურთში ფეხბურთის მოგება კი არა. ფეხბურთის მოვიგოთ, თუ გინდა, რა ვიცი, 1000-გვარი სპორტის სახეობა არსებობს, რაში აღარ მოვიგეთ ამ ბოლო დროს, მაგრამ რა ვიცი, რა გაქვთ ესეთი ამ ფეხბურთზე? გადანათლეთ, ამ არ შეიძლება.
გადავნათლო კი არა, მაგათი დედაც საპატიეს უკვე სად ვის მოვანათლიან, რომ ვინ არის ქრისტიანი ამ ქვეყანაში. არავინ აღარ არის ქრისტიანი. ქრისტიანი რო იყოს, კაცი ხმას ამოიღებდა. არც ერთი არ არის, არც ერთი მღვდელი ქრისტიანი არ არის. ხმას არავინ არ იღებს, ეგ შიშარა ბატები ეგენი. და ამიტომ მეგობრებო, რა თქმა უნდა, მე ყველაფერი კარგი მახარებს ქართველების, თუ კი ქართველები რამეში წინსვლა ეკნებათ ქართველებს, მაგრამ ეს წინსვლა არ არის, მეგობრებო. ფეხბურთში გამარჯვება წინსვლა არ არის. სულიერი თვალსაზრისით ეს არის ძალიან უკანსვლა, სულიერი თვალსაზრისით. მაგაში მართალი ხარ, იმ ადამიანის გულიზე არავინ გამოვიდა ქუჩაში. ხო და ეგ მანერვიულებს, თორე რა, სხვა კი არაფერი, ის რომ მოვიგეთ, ეგ კი არ მანერვიულებს. ხალხი რომ გაერთიანდა, მე ეს დავინახე და რისთვის გაერთიანდა, ისიც დავინახე. და რისთვის არ გაერთიანდა, ისიც დავინახე და ეს მტკეს მე გულს. წინსვლა იქნება თორნიკე ის, რომ ადამიანები უსამართლობის გამო გამოვიდნენ გარე და ერთად დადგნენ. მაგალითად უსამართლობა არის ის, როდესაც პატრიარქი ინცესტს გიკანონებს ქვეყანაში, როგორც რელიგიას. გიკანონებს, დაგიკანონავს, შო, ის არის კანონი უკვე. იმიტომ რომ პატრიარქმა თქვა ეს, რომ ინცესტი ნორმალურიაო და ამაზე ხმას არ იღებს არავინ. პატრიარქმა ციხეში საგიჟეთში ჩაგისვა ადამიანი, რომელმაც სატანური ქუდი ჩამოხადა სვეტი ცხოველში და დაამსხვრია ის ქუდი. სატანური ქუდი ჯვარს მოხადა. ხო და ის რომ საგიჟეთში ზის, ბევრმა გაიგო, მაგრამ არც ერთმა ყური არ შეიბერტყა. მერე უსამართლობაა ის, როცა ციხეში გიზის უსამართლოდ ადამიანები და შენ კიდე ფეხბურთს ზეიმობ. აი ეგ არის უსამართლობა. და წინსვლა იქნება ის, რომ სიმართლისთვის გამოვა ადამიანი და გაერთიანდება და არა იმისთვის, რომ ტაშბანდურაზე ფეხბურთი მოვიგეთ. როცა ქვეყანაში შიმშილით გვეხოცება ბავშვები, უსამართლობა არის უმაღლეს დონეზე გამეფებული. როცა ეკლესიას გვირყვნიან, როცა რელიგიას გვირყვნიან და ქრისტე ამოგვიტრიალეს პირდაპირ. აი მაგის გამო თუ გამოვიდოდა ადამიანი, ეგ იქნებოდა წინსვლა და არა ის, რომ ფეხბურთისთვის ჭკუაზე არ ვართ, რაიონებიდან ჩამოვდივართ. შენი არ გიხარია, რომ ერთს უხარია. ისენც ღმერთმა მოგცეს იმდენი სიკეთე, როგორც მე მიხარია საქართველოსთვის, საქართველოს სიკეთე. რეალურად არ უყურებ რაღაცებს და ეგა პრობლემა. თორნიკე, რეალურად არ უყურებ, მე არ უყურებ თუ შენ არ უყურებ რეალურად? ანუ რეალურად არ უყურებთ თქვენ, რომ საქართველოში პირდაპირ ეკლესია გაგიხადეს სავაჭრო სახლად? ამაზე ხმას არავინ არ იღებს. საქართველოში სამართალი არ არსებობს, მონად დაგიყენეს ყველა ურიებმა და გადამთიელებმა. ამაზე ხმას არ იღებს არავინ. და რეალობა არის ის, რომ თქვენ გაჯერებენ, რომ ფეხბურთში რახან გავიმარჯეთ, რა მაგარია. აბა რა კომენტარებია, მართლა ვერ ვხდები. კომენტარები კი რაგე, რაც ვილაპარაკე, ეტყობა არ მომისმინე თორნიკე შენ რა. არ მომისმინე რა. ადამიანებს როცა გაერთიანება შეუძლიათ და მხოლოდ ფეხბურთის გამო ერთიანდებიან, ეს არის უკვე ტრაგედია. და როცა ქვეყანაში სჭირდება უსამართლოდ საგიჟეში ჩასმულ ადამიანს დახმარება და მაგისთვის არავინ არ ერთიანდება, ეს უკვე ტრაგედიაა. მიხვდი, რასაც ვსაუბრობ ახლა? მე მიხარია, მეგობრებო, ჩვენ თუ გამოვფხიზლდებით. მიხარია, თუ გაიგებთ რა ხდება ქვეყანაში, რეალურად რა ხდება ქვეყანაში, იმას თუ გაიგებთ. და მიხარია, თუ თქვენ ერთად დადგებით იმის გამო, რომ უსამართლობა აღიგაოს ამ ქვეყნიდან. გამიხარდება, თუ საქართველოდან წასული ქართველები, გარეკილი ქართველები, საქართველოდან გარეკილი ქართველები აქ ჩამოვლენ და
სამართალს დაამყარებენ. იმიტომ რომ აქ ქართველები აღარ დავრჩით მეგობრებო. აქ ძალა აღარ ვართ. ჩვენს ქვეყანას უკვე რუსები, უკრაინელები, თურქები, ინდოელები, კიდე ვინ ნახე, ჩინელებიც უკვე, ჩინელები და სხვა ეროვნების ხალხი და თურქები დაეპატრონენ. და მე მიხარია ის რომ ქართველი ჩამოვა უკან და საქართველოს დაიპატრონება. და არა ის რომ ჩვენ ფეხბურთი მოვიგეთ ვითო. სად ვართ ქართველები, სად ვართ? მე რო ქალაქში დავდივარ, პირდაპირ ვხედავ რომ ქართველები 10 წელიწადში აღარ გამოჩნდებიან, აქ აღარ იარსებებენ ქართველები. ყველა წავა, ყველა ისეთ უკიდურეს მდგომარეობაში აყენებენ ქართველებს. ისეთ მდგომარეობაში აყენებენ, რომ აქედან გაიქცეს და ყველა მირბის. და აქ ვინ მოდის? იმ დღეს კიდევაც განახეთ, ვინ მოდის. გეტყვით კიდე. საროსკიპოები იხსნება ტაილანდური. ჩამოდიან ტაილანდელი ბოზები, სამწუხაროა. უკრაინელი ტყვეები მეთქი, აგვიეთ მაგათ. დევნილები, რუსი აგენტები, ირანელი ბიზნესმენები, თურქი ბიზნესმენები, ინდოელი მედიცინის სტუდენტები, ჩინელი მშენებლები, კიდევ ვინები არიან? და სხვადასხვა ხალხი, რომელიც სხვადასხვა, ხო, ურიები, ურიები, ანუ ებრაელი, ვითომ რელიგიის წარმომადგენლები, ვითომ ქრისტიანული რელიგიის წარმომადგენელი ებრაელები ჩამოდიან აქ, გვიქადაგებენ ქრისტეზე, ებრაელები გვიქადაგებენ ქრისტეზე. იგივე სიტუაცია ხდება ებრაელებმა, კაიაფამ და სადუკევლებმა, როგორც კი ქრისტე გარდაიცვალა, ეგრევე თავიანთი ისინი ჩაალაგეს, აქედან მოტყდნენ, დაითესნენ, როგორც ვთქვათ, და იქ ისრაელია, ეხლა სადაც ისრაელია, იქ ააგეს ახალი სახელმწიფო. და იმ ახალ სახელმწიფოში ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მაგათ აქვთ თანხები და ფულები, რაც კი აქ მნიშვნელოვანი და თუნდაც ძელი იყო, თუნდაც ქვა იყო, თუნდაც მნიშვნელოვანი, ეხლა იქ რო აქვთ, წაიღეს. წაიღეს და დაგიკანონეს, რომ იქ იყო ვითომ ჯვარცმა. ხო, ეხლა გითხრათ, ქრისტიანობა პირდაპირ აიღეს აქ დარჩენილებმა და გააგრძელეს იგივე კანონზომიერებით და იგივე რელიგიური რიტუალებით ცხოვრება, რასაც ქრისტიანი წინააღმდეგებოდა, მაგრამ მაგას დაარქვეს ქრისტიანული. ანუ ხვდებით რაც მოხდა, ხო? ყველაფერი იგივე დარჩა, უბრალოდ ქრისტე დაითქვეს, ვითომ ქრისტიანები არიან, იგივე დატოვეს ყველაფერი. სინამდვილეში, რასაც ქრისტიანი წინააღმდეგებოდა, ის ვითომ არ უთქვავს ქრისტეს არაფერი, ეგრე გააკეთეს. და ჩვენ დაგვაჯერეს, რომ ქრისტიანები ვართ ახლა ჩვენ. როცა სინამდვილეში, რასაც ახლა მე უყურებ, ქრისტეს არც ერთი სიტყვა არ არის, არც შესმენელი, არც გაგებული, არც განხორციელებული. და დღესაც ახლა შემოდიან და ვითომ ახლა ხალხი რო ხდება ამ ყველაფერს, რომ არ არის ქრისტიანული, ახლა შემოაქვთ ქრისტეს მცნებები, ისევ მაგათ, ისევ იუდეველებს, და ახლა უნდათ რომ ახალი რელიგია, ახალი ქრისტიანული რელიგია გვიქადაგონ ჩვენ, გაერთიანებული ძველი აღთქმის და ახალი აღთქმის ელემენტებით. ანუ ხომ ხვდებით რა ხდება? იგივე ხდება. ეხლა უნდათ იგივე გაიმეორო, მაგრამ არ გამოუვათ მაგ საწყლებს, იმიტომ რომ ხო გეუბნებით, მაგათ თუ გეგმები აქვს, ღმერთს უფრო უკეთესი გეგმები აქვს რა, და მაგათმა არ იციან ღმერთის გეგმები რა არის, თუმცა ბევრმა კარგად იცის რა გეგმაც აქვს ღმერთს და იცის კარგად რა არის წინასწარმეტყველებებში დაწერილი. და ის წინასწარმეტყველებებში რაც არის დაწერილი, რაც თვითონ ამოგვაკლეს და თავისთვის აქვთ მარტო, ჩვენ რო არ გავიგოთ, ხო? ზუსტად ის ხდება და ციებცხელება აქვთ მაგათ გაჩაღებული. ხო, და აგე რა უმრავლესობას ახლა ვინც არ არის გარკვეული, აჯერებენ იმით, რომ მოდი ფეხბურთში მოვიგეთ და ეგ ფეხბურთი ებრაელების
ებრაელების თემა არის. კარგი ფული მუშავდება მან, ძალიან, მაგრამ უმაგრესი ფული მან მუშავდება. ფეხბურთი არის პირველი სპორტი, სადაც ფული პირდაპირ მაგათ ჯიბეში ჩაედინება როგორც ზღვა. ეგ ფეხბურთი სპორტში და რელიგიაში, კიდე ქრისტიანული რელიგია, პირდაპირ მაგათ ჯიბეში უყრის ფულებს, იმიტომ რომ თქოს რომ იქ იყო ვითომ ჯვარცმა იქ და იქ მიდის ხალხი და იქ ტოვებს ფულს და ჭკუაზე არ არიან ეს გამოტვინებული ხალხი, რომელმაც ისტორია არ იცის, მაგრამ ნუ არც არქეოლოგი არ იცის და არც ისტორია, ისტორიულად აგერ მეკითხებია რომ არ იციო შენ რომ იერუსალიმში მოხდა, ო ჯვარცმა, ო იერუსალიმში რომ მოხდა, კი ვიცი, მაგრამ შეშტერო ეს იერუსალიმი სად იყო დღემდე არის ის კაცობრიობამ და რაღა მაინცამაინც იმ ისრაელს მიეწებე და გაწერილი გეგმა რო აქვს და კარგად რო ასრულებენ და თარო დასწინიან ამ ხალხს ამ ცეცხლის გადმოშვებით და რაღაცა სისულელეებით მაგრად რო ეკაიფებიან ხალხს აი მაგას რო გაიგებთ თქვენ მე კიდევაც ურემე უკვე გადატრიალებული იქნება მაგრამ არა უშავს გზა ხო უნდა გამოჩდეს ხო და რა ვიცი, აი მე მაგალითად სიღრმისეულად ვინც აზროვნებს ფეხბურთის დროს გაერთიანება არაფრად არ წარმოუდგენია, იმიტომ რომ ეს ფეხბურთის გაერთიანება არის ზუსტად ის რომ ნახე, აი დღეს კარგად დაინახა იმ ურიეცის სახელმწიფომ რა დონეზე ვართ დაშვებული, რომ ერთი საათი ვერ დავუკდით ამ სიდებილის გამო. რაში გავიმარჯოთ, ფეხბურთში გავიმარჯოთ და ეს უნდა გვახარებდეს 1 საათის განმავლობაში? გაიხარე რა 5 წუთიც გეყობა, გამოხატო შენი ემოცია და მორჩა. აი ამაში დაგიჭირეს ახლა ყურებით და პირდაპირ თავს განარცხებინებენ ერთ ადგილზე რომ ფეხბურთზე ხარ წამოგებული. ფეხბურთზე ხარ წამოგებული, წარმოიდგინე რა მაგურიეთის წარმომადგენლობას. ეხა მე ებრაელები ვინც არიან ეთნოგრაფიულად ეთნიკურად ებრაელები ხო ეგენი არ არიან მეგობრებო ეგენი სხვა ებრაელები არიან ვაფშე წარმოუდგენელი სისხლის მქონე ადამიანები არიან ეგენი რეპტილოიდებზე უარესები არიან ანუ მე არ ვაყენებ იმ ებრაელებს შეურაცხყოფას რომლებიც წარმოშობით ეთნიკური ებრაელები არიან ისინი არ არიან ეგ ურიების წარმომადგენლები. ურიების სხვა ვიღაცეები არიან კიდე, რომლებიც ზოგმა თალმუდელი ებრაელები დაირქვა, ზოგმა რა დაირქვა და განშტოებები წარმოიშვა. და ვისაც ვინც ებრაელია, სისხლით ებრაელი და საქართველოში გამოქცეული და აქ შეფარებული, ხო? ეგ სხვა საკითხია. მაგრამ მე უშუალოდ იმ ებრაელებზე მაქვს საკითხი, რომელიც პირდაპირ ფულებს ღუნავენ ადამიანებს, ადამიანების სისხლზე იკვებებიან. ეგ დამპლები ეგენი და ეხლა ჩვენთანაც, ჩვენთან რო შემოდიან და ქრისტეს გვიქადაგებენ ვითომ ეგ ებრაელები, აი მაგ ებრაელებს ემაქ საკითხი რა. სისხლით ებრაელები, სისხლით ებრაელები ვინც არიან? ისინი აი ყველა დახოცეს, ისევ მაგ ებრაელებმა დახოცეს ის რომ მოატყუეს. რა ქვია, ჰიტლერი რომ მოატყუეს და გააცრუეს. ისევე ებრაელებმა, მაგ ებრაელებმა გაწირეს ის ეთნიკურად წარმომადგენლები, ებრაული წარმომადგენლები, რომლებიც ვაფშე არაფერ შუაში არ იყვნენ ვაჭრობასთან და იმასთან, ფულთან. ხო და ჰიტლერი ზუსტად მაგათმა მოამარაგეს, აი იმ ვაჭარმა ებრაელებმა მოამარაგეს იმ ყველაფრით, რაც რისთვისაც ჭირდებოდა ძალაუფლებაში მოსულიყო. და სწორედ მაგათი განწირულია ის ებრაელი ხალხი, რომელიც დაიხოცა მილიონობით მეორე მსოფლიო ომის დროს. ხო და მე იმ ებრაელებზე არ მაქვს მეგობრებო ლაპარაკი, მე აქ სხვა ებრაელებზე მაქვს და სხვა ურიებზე მაქვს საუბარი, რომლებიც გასწირეს ქრისტე, რომლებიც არ სურდათ ხალხის გამოფხიზლება და რომლებიც დღემდე სურთ ადამიანების გათიშე და იბატონესავით მოპყრობა რა. ანუ გათიშულები ყავთ ეს ადამიანები, ზუსტად მაგ თემებზეა საუბარი, დიუნს უყურეთ რა, აი თუ კინოში არ წახვალთ, ისე უყურეთ. მაგარი ფილმია, ძალიან მაგარი, სიღრმისეული არის და გეუბნება, გესაუბრება, რეებს გიკეთებთო რა. პირდაპირ გეუბნებიან, რასაც გიკეთებთ, აგერ გეუბნებითო და თუ არ გამოფხიზლდებით ხალხო,
ეგრე მოგვექცევიან და ვაფშე გაგწყვიტავენ. საერთოდ ჩვენი ხალხი რო წასულია და საქართველოსში არ აქვს უფლება ან საშუალება იმის ყოფნა რომ აქ იყოს. რის ხარჯზე ხდება ეგ? მითხარით რა? და მე დღეს უნდა მიხაროდეს 1 საათიანი სიხარული უნდა მქონდეს ფეხბურთში რომ მოვიგეთ, როცა მე ესეთ რაღაცებს ხედა? მე იცი რა გამიხარდება? ჩვენი ქართველები რო დაუბრუნდებიან, თუ გინდა 1 საათი კი არა მთელი დღე დავაჭერ სიგნალს და ვიზე იმებ. დიუნ, დიუნი. ხო, დიუნი ქვია მაგ ფილმს. საქართველოს კარგად ყოფნა არ გიხარიაო ბიჭო, საქართველოს კარგად ყოფნა თუ არ მიხარია, აბა მე რისთვის ლაპარაკობ, რისთვის დადეგი, რისთვის ვლაყობ ამდენს, გამაგებინეთ რა. მე თუ საქართველოს კარგად ყოფნა არ მიხარია და ეს თემები ახლა რაც განვიხილე მე, ხო? ზუსტად მაგისკენ მიდის რა. მსოფლიო მასშტაბით როდესაც არის დაპყრობილი, თუნდაც ეს აზარტული თამაშები, თუნდაც სუპერმარკეტი, ხო, თვითონ მარკეტი, რასაც ქვია, მაგას ქართულად ზუსტად არ ვიცი ტერმინოლოგიით რა ქვია მაგას. სავაჭრო ცენტრები, რასაც ქვია, ხო? სავაჭრო ცენტრები, სპორტული სახეობები, რელიგია, ყველაფერი მაგათ დაგი ბატონ პატრონეს. ეგ კი არა, აგერ ილია მეორეს თეთრუაშვილიც იუდეველია და ისიც ანუ ფინანსებს იუდეველები განაგებენ საპატრიარქოში და ეხა მეტი რაღა უნდა გითხრათ სხვა რომ გამოფხიზლდეთ? მაინცდამაინც პატრიარქი გიგინოთ? არც გყავთ პატრიარქი, სად გყავთ პატრიარქი? რო გყავდეთ საქართველოს, ეხლა საქართველოში ძალიან მაგარი სიტუაცია უნდა იყოს რა, რო გყავდეთ ნამდვილად ჭეშმარიტი პატრიარქი. მაგრამ გამოფხიზლებას დრო სჭირდება, დროს კიდე მოთმინება, მოთმინებით და შენით და მოიპოვე სული ჩენი ჩვილო ჩემო. და აგერ მოთმინებით და ჩემითაც ცოტა ხმამაღლაც დავიწყე ყვირი. ხო, წავედი ახლა მე, ჩემი გითხარით და თქვენ როგორც გინდა ისე გაიგეთ, ღმერთმა ისე გაგგებინოთ როგორც გითხარით. გემშვიდობებით და ყველაფერს სასიკეთოს ვუსურებ საქართველოს მსოფლიო მასშტაბით. საქართველოს კი არა, ქართველებს საქართველოში, აი ესე ვიტყოდი რა. ეხლა საქართველოს თუ სხვები დაეპატრონენ და ქართველები გაყარეს, ეგრე არ მინდა. ანუ ქართველებს საქართველოში ყველაფერს საუკეთესოს ვუსურებ მსოფლიო მასშტაბით.